ბიჭო, სანამ სახლში არ მევიდოდი, გუშინ ახლა აგეთ, ჩემ ბინასთან 15 ნაბიჯში არის ორი ნაბიჯი, ის სუპერმარკეტი ვარ, საოცარი ფასდაკლებები და ეგენი და შევედი ახლა მე ვიფიქრე, რაცხა ბულკის და იმას ამევითვალე ხურდები და მე ვიფიქრე ვიყიდი, რაც ხას თქვა, მე გაჭირებული და ეგ შევხედი ახლა ყვითელ ფასს გევეკიდე, მე საცოდავ მაი იმას, რაღაც ყველა ძირითადი მოსახლეობის ნაწილი ახლა საქართველოში. აქცია, აქცია, აქცია. მივედი ახლა და აწერია აგე ჩუდო. ამა ჩუდო, ჯანდაბა ამის წარმოებელს თვითონ. ა? ხო და ეგეო. მე ვიღე ახლა მე ვიღე ორიდან ნახევარი ღირსო, ესე ორ ნახევარი ღირსო და ლარი და 70-ში მოგვცემ ნალეკიაო, ასე ეწერა იმა ყვითელ იმაზე იქ ან აქციაში, სააქციო ფასი. ევიღე ახლა ცოტა მჩადეთ კი მომყვა ხელი, მაგრამ ხელში, მაგრამ მე ვფიქრე არა მსუბუქია ეგ თვითონ მარწვის რო ჰაეროვანია მე ვფიქრე. ხო ახლა ბოლომდე იმედს არ იწურავ ადამიან. ამევეთრიე სახლში გავხსენი ბულკი და ეგი და რომ მივიღო მოვკოჩე ბოლომდე არ წამე გემო რო აწერია, შეხედე? ა გემო, სადაც აწერია, სანამ მარწვიდე იწყება, იქამდე იყო ავსებული. ესე იგი რაც აქვს ფასი, ვითომ მოსვა ვინმემ და მერე მიაწერენ, იგი დაბალი ფასი ნო ნაკლებია შიგნითო თუ რა ჯანდაბის ჩუდო და შენ ჩაგიდო ჯანდაბა თავში ტვინი არა გაქვს საერთოდ? ა? რა მაგარი გაწმილებული დავრჩი. ცხონებული ბებია ჩემი ძახო და მაიმუნობს ბებია ცადა ქვეყანა დღეს მართლა ყველა რა გვატყუებს რა ჯანდაბა არჩევნებზე გვატყუებენ ჩუდო გვატყუებს იგი გვატყუებს დამალებ თავი წევედ სახლში.